როგორც იქნა გამოვიდა ჯოკერის ემოთხი ხალხო და დაპირებულ ოპენინგს რა თქმა უნდა მოგიხოდოთ რა და დიდი იმედი მქონდა რომ სპინის სახით იქნებოდა მაგრამ როგორც ხედავთ custom crate-ში გამოვიდა რა და აქ რამდენად დააგდებს ჯოკერის ემოთხს არ ვიცი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვწდით და დღეს ჩვენ ერთად ჩემი ბრატი ინფექსა Discord-ზე სიმონ და იმედი მაქვს რავი დავაგდებთ რა 8400 ევროში კი ბაზარია რა. სულ შორის ჩემმა ძმაკაცმა ჩამერიცხა 8400 ევროში დღეს რო გავიღვიძე დამხვდა და მოწერა რომ დავაი ჯოკერის ემოთხი უნდა გააძრო უეჭველიო და რა თქმა უნდა და გადამეღო ვიდეოს სახითაც და მე ჩვენებინა თქვენთვისაც ჩვენი ემოციები თუ რა თქმა უნდა დააგდო. და ხო შეიძლება ერთხელ გამონაკლისი დავუშვან და რაღაცა გამიმართლოს და პირველივეზე ამოვაგდო. და არა რაღაცა აი ბოლო 540 ევროში ან ასე შემდეგ კარგი როგორც ხდება ხოლმე რა. მოკლედ ბევრ ბაზარს შევეშვები. ხო ლიშბი დავაგდო. ამ თავარი არის დღევანდელი ჩვენი მისი არის ჯოკერის ემოთხი. და всё. დაალშემ კიდია რაც დააგდებს, აღარ მართლა. ჯოკერის ემოთხი დავარდეს და ეგარი რა. მოკლედ ენა დავიწყოთ და სანამ ხო გახსნას დავიწყებ ხახნო, მოგიწოდებთ არხის გამოწერისკენ რა და არხი გამოვიწეროთ, დავლაიქოთ ეს ვიდეო და იმედი მაქვს მოგეწონებათ და ოპენინგები გაგძლდება რა, კიდე ესეთი კეთილი ძმაკაცები გამომიჩნდებიან და დაგვიდონატები ხან მე დავადონატებ და ასე შემდეგ რა. და მოიხოდება პატარ-პატარა ოპენინგები, საინტერესო სპინები რაც გამოვა რა. და რავი, პატარა შელოცები ხო არ გაუკეთოთ ხო? ფიქრობდი, მაგრამ რა შელოცვა მაგაუკეთე. არა, ჩაი მინდა რა. და ეს თავი მინდა რა, ძალიან მეოსება რა, ჯოკერის თავი. ოკეი, დიდი ვიდეო არ გამოვა, მაგრამ რაც გამოვა, იმედი მაქვს ის სიამოვნებთ რა. და შეგვიძლია მე მგონი დავიწყოთ ინფექსს, რა სიტყვა. აბა დავა. 10000. მოდი ჯერ 1-2 წელს თითოეთოს გავუშვებ რა. დავა. დავა. ეს პროსტა სიმბოლურად. და იმედი მაქვს ამას დააგდეს. პარიკი თავია რაღაც თმებია შეჭი. აი, კაი, კაი არ გვინდა ეს თითო-თითო ეგრევე მოვხოდოთ ჯობია 10 წელი გავუშვათ პირველი სპინი. დავაი, let's go. მიდი და. Let's go. მაგარი ლამაზი ამოწია. აუ რა 1400-ში რომ ამას ასწავლები მოხდეს მაგერად გამისწორდა და აღარ მართლა რა. კარგი ბიჭო, კარგი. ან თემა რა არის ინფექსო იცი? ემოთხი შეიძლება დავაგდოთ, მაგრამ მაგის გამაქსოს კიდე ზევიდან ჩათვალე 1600-700 ლარი უნდა ძმა. შეიძლება უფრო მეტიც არ უნდა. გააჩნია, როგორ გაგიმართლებს. ო. ეს პირველი სპინი, არაფერი როგორ წავალთვის. მოდი ერთი წავსკიფოთ. აი ეს თავი წეგან დააგდო და რავი. ეს სილვერები ტყიდულობ ხო რაღაცე? აი რა თმინა სილვერებიც მომას გაგიცეთ, მილიონი მაგ. მისამე. ხო შეიძლება ეგრევე გააძროთო. თავიდან მე გააძრო. ოპა. არ მინდა რა თმინა გრენეიდი მომას გაგიცეთ. თელარც ის არ მინდა. კიდია. კიდია. მესამე სპინი არაფერი საერთოდ. საინტერესოს ნამდვილად არაფერს მინდა გითხრა. დავა შემდეგ. შემდეგი მოხოდეთ. ხო ამასობაში თუ დალაიქეთ გააჩვენეთ ხალხმა მართლა. სტრიმზე მინდოდა გამეხსნა მაგრამ ვიფიქრე რომ ვიდეოს ახდაო. ეს ძალიან ძესხი მოიხოდა Neon Lady Set-ი. აი იმ სეტზე გეუბნებოდი ეს სეტი მინდა მეწერა როგორ ჩვენ. ძალიან ძესხი. ბიჭო მაგარია პროსტა ხო ხო მიციკია და ის მინდა ამის თავის მინდა რა და ანუ კლიენტი სეტი იქნება რა. დავა. თავსაც მოხოდავს უეჭველი. ეს არ ალბათ. აი მიციკი მოიხოდა ერთი. ეს მეოთხე დატრიალება იყო, ხო? კი. ხო, და ეხლა არის მეხუთე. დავა. M4-ი მინდა, კიდია ბიჭო, მიციკები და რაღაცეები. და იმენა M4 გააჩნდეს რა. გთხო რა. 8400 ევროში იმედი მაქვს M4-ს დააგდებ. რაც მინდა ეგ. ეს ერთი და იგივე რაღაცეებს ვამეორებს, დავა ერთი სტრაფი. დავა სტრაფი ამართლებს ხოლმე ბიჭებთან, მაგრამ ჩემთან არ გამართლა აშკარად. ოკეი, შემდეგი აბა. M6-ე გახსნა, მე მგონი, ხო თუ M5-ი არ მახსოვს. M6. ხო. აი, რაც მინდა ამდენ სილუერით. ტეპიჩო. ერთი და იგივე ზმანებს ეს ბრატ, ერთი და იგივე ზმანებს. არაფერი სხვა. ოპა! ჩანთა кайია. პროსტა მოაყოლო სამსპინ შემოთხი რა ძმურად. ორ რა დაო.
არა ბიჭო, აი როგორ შეება, იცი, ერთ მითიკს აგდებს, ან ერთ ლეგენდარს და მე თელის, რა ქვია, სილვერებია, რომ ერთ წელს, აი რამდენი სილვერი რა თქმა უნდა, სადაც გაუშვა. კაი, 4000 იუსი დაგჭაი დოში და გავაგზავნოთ და ვარ. Next. მე მოთხილ ვარ დააგდოს, ძალიან გამიწდება, ბრატო, ხომ მართლა. ხო, ბიჭო. აა, თმინდა ეს. ნახე, იგივე ნეიდები რა. სვეთში ერთი და იგივე სხვის. ეს რა ბიჭო აქ როგორ არის ცი ყოველ ხუთ დატრიალებაში გაძლევს ერთ იმას მითიქს ან ლეგენდარს მე მგონი თუ სწორად მახსოვს არ ვიცი ზუსტად კაი არავის გარანტირებულია რაღაც გარანტირებული არ არის უბრალოდ რაღაც შანსს დის რა მე მგონი მსგავსია ბიჭო აი მაგიტო მინდოდა სპინის სახით რო საატრიალებ იქ მე გარანტირებულიც გაქვს რა და იმის შანსიც გაქვს რომ მატერიალებს დაყარო რა დავაი შემდეგ რა, ცოტი გასაზრდელებს ამოდის, ხო? რა, ძლიერ, ძლიერ. ხო. ხო, M4 და გავდივარ. ეგრევე ვთი შავ ამ სპინს. ერთი M4, ბიჭო. ამ ბანზობებს რატო ატრიალებს ესე, ბიჭო? არ ვიცი. ანუ აკაემია. ბიჭო, ცუდი არ არის, ხო? Dragon Flame-ის აკაემია, პროსტა არ მინდა, ბიჭო. გასაზრდელებელი მინდა, რა მე კიდე მეც შავრიცხავ და მიდი დააგდე ჩემი. აა, ცუდი ნამდვილად არის რა. ეხ ხო შეიძლება რომ ის მეკვეთ M4 დაერგო. როგორ არ შეიძლება? არა, ხო, კი, ერთის არ. Просто ის გასაზრიერებელია რა და ეს ჩეულებრივი просто სკინია, ხა. მაგრამ ცუდი ნამდვილად არ არის. მიდი, ბიჭო, იჯიგრე რა, გთხო. აი, ერთი და იგივე ზმანები, სილვერები, გრენეიდიც აგერ. ამ თავმა იმენა უკვე ტვინი მოტმა, მაგრამ არ მოარ. ორი ლეგენდარი გვაქვს შეიძლება ერთი მითიკი მაგრამ ხო, მეტი არაფერი. ა ჩანთა და ზმანი. ხო. თავი მაინც დააგდოს ბიჭო იმის და. კლიანის სეტი გვექნება. 2400 იყო დარჩენილი, ხო? 4. იდეალური. მაინც არის, მე მაქვს იმედი, რომ დღეს ამე საინტერესო მოხდება. მედი ბიჭო. ერთი ამაყვირე. აა, ეხოს. მეცოდება ჩემი კლავიატურა CS:GO-ის თემაში რომ დავლეწე, მაშინ მივალეწავდი ამას ძველი ღეს, ახლა 300 ლარი ღეს და მესამე კლავიატურა უკვეჭი. ცოტა დღეს თან შვიდათ ვარ, წყნარათ ვარ. არაყვები ემოციებს. კაი, ეხა თუ არ დააგდო იმას ვატრიალებ, AWM-ის სპინს შემდეგ. კთხო, რა მოხდა? აუ, რამდენი დაყარა ეს სიროვები. აა აი ბოლომდე გავყვე ალბათ ამას რა. ალბათ ბოლომდე. კიდე არის რამე გასატრიალებელი? ო, ეს თავი მოხოდა რა. ხო გინდოდა. ლეგენდარ. კი, ეს მინდოდა. კაი, ბოლომდე გავყვევი თითოში რა და რეები დაყარე ხავ ნახოთ უცებ და შევაფასოთ. ოკეი. ესე დავა კოლექტოთ. ბიჭო, კი, მინდოდა. ეს თავი მინდოდა პროსტა აა, აუ, M4 მართლა გამისწორდებოდა, აქ რა ხდება? 96 მეტი იუსად. ესენია. მოდი ამას ვიყიდ. ხო, ამას უბრალოდ ხალხო რა უნდა მეთქვა, ყუთებს ვაგროვებ და ყუთების ოფენინგიც უეჭველი გექნებათ რა, მალე მოიხოდება ძალიან. ნუ სადღაც ერთვეში ალბათ უკვე მოიხოდება 150 205 რა სადღაც და გავხსნი აუცილებლად. მოკლედ, აი ეს ვაინ დავაგდეთ. როგორც ხედავთ, ჩანთაც შევაფასოთ. ბიჭო, ჩანთა ცოტა დიდია, და ძალიან ისეთია, რა ქვია, ბავშვურია რა. და ეს თავი რაც ვინატრე თავიდან, რომ ეს დამიგდოს მეთქე, ეს თავიც მოიხოდა. მაგრამ საერთო ჯამში ცუდი არ არის. სეტი კაი არის. ხო, კაი სეტი მოიხოდა რა. Просто ბიჭო, 8400-ში რა, ერთი M4 ამოეგდო, მაგრამ მე კიდე ხა ეს სეტი დააგდედა თუ არა, ანუ მართლა რა. მაგრამ ცუდი არ არის. როგორ გახსნა ეხა რაც დაგჩამანი. გავხსნით ცოტა ცოტა საბარას, მაგრამ არ დააგდებს არაფერს. და მოდი გავუშვათ ბარემ რა 1000-ში არ დააგო. ხა ეგეც არის. არა, თითოეთოში არ ამგონია, მაგრამ მოვაგდოს, მაგრამ მოდი ავქნათ, რა პრობლემა. კაი, სტრაფი იყო, მოდი კიდე ბიჭო. მოხოდე. ეხლა რომ ამას M4 გავუვარდე, შეიძლება ცუდად გავხდე, ხო მართ? არ არსებობს.
Chance yet. Silver, a bit silver. Rarem benim bak. Silver, silver böyle ya. Samet esen ve sorumuz etraf bir çoğu. Kedi ya silver bile. Tavari, rats minda. Emot خیلی. مگر نه مرا آرام واقع داد. نه اون نخواهد با. شم دیگه اسپین چیلو مال به موی خود است خخمه. تا می دیم اگر داواگ داد. تا دروم اگر سخت داخله بید. چی می درشیم تاور دب. رایس ایسا کویا. کاستم کریتی دا. سامی کویا باش. ها باشتی سامی کویا. OK. رکوردینگ زوی قاویت هست واسه تاوریا. می دیم اگر مگه تونات ویدیو. Emotie biari, o gama vinare ikidaro, ara feri ari, kak cem di sa intereso, am smaniz garda, am teli muga migom, holod M4, jokari sa M4. Rom, meri rat kondo, magasa sa etapa, brurat nionela mou hoda udi, da? Ho, da tkona bekneba, da laikot, da gama izarot, arxi. Aba, druhe biti. Aba, hej.